მეგობრებო, დღეს ჩვენ გავაგრძელებთ მაინკრაფტის გადაღებას. მადლობა წინა ვიდეოზე რომ აიყვანეთ 5 ლაიქზე, როგორც გითხარით, 5 კი არა და 6 აქ უკვე. და ამ ვიდეოზე თუ შევძლებთ, ავიყვანოთ 10 ლაიქზე. თუ ვერ შევძლებთ, მაინც გამოვა 7-6 ლაიქზე, მაგრამ ვეცადოთ რომ 10 ლაიქზე ავიყვანოთ. კაი, დღეს რა უნდა პრინციპში ნივთები აღებული მაქვს უკვე. ნივთები აღებული მაქვს უკვე და რა გავაკეთოთ ახლა ჩვენ? ევიდეთ ზემოთ, აქრეები მიწვია. ხო, აქ ალმასებია. აქ ყველგან ალმასებია, ხო, გუშინ. გამომიგზავნეს. და რაღაც ხმები ისმის. რაღაც ბრახუნის ხმა ისმის. რა ხდება? აქ კალი მქონდა. რა? ვიღაცა მიძახეს გააღეო. გამარჯობა. გამარჯობა. რა გნევობთ? პოლიციელი დამადგა ძმა. რა გნევობთ? ხმალი მიყავი. თქვენ საჩივარი შემოვიდო. რა საჩივარი? მე არაფერი არ გამეკეთებია. ბრუნიკო ვიხადო აი. მე არაფერი არ გამეკეთებია. უნდა გაგჭრიგოთ. რა უფლება გაქვთ რომ გამჭრი? ეი! არ შეიძლება. ოთახში ეს სათავსოდ დავდივარ ხოლმე. და ჯადოქარმა მაჩუქა. სათავსოდ დავდივარ და იმიტომ აქ ისინი. აქ არ ნახოს რა, აქ არ ნახოს, ეს არ ნახოს, ეს ხუთი. ეს რადგან შუბი? შუბი რა თინდა? ამას წავიღებ. ხმარს? კარგით. მე მეორე ხმარი მაქვს. კიდე კაი მეორე ხმარი არ დამინახა. კაით. აუ ეს ნახ. აუ ეს კი ამდენი გოლდი. ის ჩემი ამდენი გოლდი საიდან? ჩემი მეგობარი არის მაღაროში. მაღაროში მუშაობს ჩემი მეგობარი და ის მიგზავნის ხანდახან რომ რაღაცები ვიყიდო. აუ ამჯერა. რა არ გჯერათ კაცო, ის მიგზავნის. კიდე კაი ეს ბოქსები არ ნახა ჩემ თავზე რო. ჩემი მეგობარი მიგზავნის. რატო არ გჯერათ? რამდენი გოლდიაო? ხო და მაღაროში მუშაობს უკვე 3 წელი, ეგ 3 წლის დანაგროვარი ბოდიშით. ბოდი. What? ვაი, ეს ბოქსი ნახა ჩემი კა. დამიერხა. ეგ არაფერი, კაც. ეგ შემომიგზავნეს, ხოლმე შემომიგზავნეს მაგუზელდება მაგენა. შემომიგზავნეს. ამდენი ამასი ბანკს არ აქვს. ხო, ქურდებმა შემომიგზავნეს, მე და დამიგდეს აქანი. მერე დამიბრუნებთ? მერე დამიბრუნებთ? და უკაცრავად, მერე დამიბრუნებთ? დამიბრუნებთ ვერ რა? არა, ამდენი კარგი, მერე კიდე მოვიპარავ. მედით წაიღეთ. მაინც მოვიპარავი. მე თუ მართლა თქვენია. კარგით. მოტეხით. ჰა. აქ ბრონი მეგვია უბრალოდ. მაინც ოქროსვაში ბიჭო. ეს მაღაროში მუშაობს. ვიცი კითხვა გაგიჩნდებათ ამდენი ნახშირი საიდან, მაგრამ მაღაროში მუშაობს თქო და იმ ამდენის მაღაროში მუშაობს, ისეთ მაღარო არის იქ, რომ არის ძალიან ბევრი ნახშირის ქვეყანაში მუშაობს. მანდ არაფერი არა, სურათები მაქვს. ვაიმე რა დებილია, ეგ კარი ვერ შეამჩნია. კარგით. ეს ბოქსები. არაფერი ისეთი, აქ არ შეიძლება, არ შეიძლება. მოკლა. რა გავაკეთე? აქ არ შეიძლება ბატონო პოლიციელი. გააღე. ვერ ვაღებ ამას, ამომიქოლეს პოლიციელებმა. ვაიმე ყველაზე დებილი პოლიციელია, ვინც მიკიმინა. კარგი ხო? კარგით უნდა წამოყვეთ. არა, არ წამოყვებით. არ წამოყვებით. ნუ მირტყამთ. ბოდიში. მოუკლავ ახლა ჩემი. აა, მოდით აქ. მოდით თქვენი. აა! მოკვდით. მოდით თქვენი აქ. არა, მოდი აქ. მოდი. აა! აა, ბოდიში. აუ, ოქროსვაში შეჭამამ. გვერდს. სად წამოყვეთ? ჩადით. კაი. იმედი ამ სკეროს არ შემომეჭვს. მივდივარ, სად წავიდე? აუ, იქ გაჩერდა დემერხა. მაგრამ იქ პროსტა ხეებია რა დამერხა. ესაც კი ვრიაო. ხეები და რაღაცებს ვნახოთ, აქ რა ფერი არ გვაქვს, მაგ ხეები და რაღა გოლდები მაგ ჩადებული აქ რა უნდა გოლდები. მაგრამ ცოტა გოლდი არაფერს არ მეტყვის. ეს ნიღაბი საიდან? რა ნიღაბი კაც? აუ რა, ბანკი რო გავძვარცვე იმ ის ნიღაბი ნახ. აუ უკაცრავად, ჰა, თქვენ ყვავილი. ძალიან კარგი ადამიანი ახლა თქვენ ყვავილი ჩემგან. მე შემომიგზავნეს. ეს თქვენ მოგიცით უკაცრავად. კარგით, სად წავოყვეთ? აუ იმედი არ დამიჭერს ეს. სად წავოყვეთ უკაცრავად? ზანთებელა. ხო, ვისა, აქ ბუხარს ვაშენებ ხანდახან ზამთარში რომ მცივა და მაგით შეშასვათ. წამობრძანეთ. აუ, არ დამიჭირო. აუ, ბოდიში. სად მივყავარ? ვა! აუ, სახლი ამიფეთქა კრიპერმა, კარგი რა. ჩემთან რა გინდათ? სად ვიყავართ? აუ, განყოფილებაში მივყავარ. კაი, მოვდივარ. აქ შევიდე? კაი, შევარ. ეს რას კივრები? აი, არ გავაღებ, ჯობია ამას. დავჯექი. დაჯექი. კარგი, რას მეტყვის ნეტა, რას მეტყვის. ეს რას კივრები? ვაი, ბოდიში შემთხვევით გამოვაღე. გუშინ ღამე სად ეყავით? დედამიწაზე. გუშინ ღამე ვიყავით დედამიწაზე. რას ვაკეთებ? ჭამდი. ლობიოს ჭამდი. ნუ მეღადავებ თუ რომ დაგაკავებთ. არ გეღადავებ, კაცო, ლობიო საჭმელიო ჭამდი. რომ უნდა მექნა საღამოს. და ფილმს უყურებდი, ხო? საშიშ ფილმს, რომელშიც ადამიანები კვდებოდნენ. მაგრამ ეგ დანაშაული არ არის. ბანკიდან მოიპარეს ორი ყუთი ალმასი. ორი ყუთი ალმასი არა მაქვს, მე ერთი ყუთი ალმასი მაქვს. ამიტომ ჩემი ბრალი არ არის. რაც თქვენ გქონდათ. მე ერთი ყუთი მქონდა, ნუ იტყუებით. მე ერთი ყუთი მქონდა. კაი. კაი. თქვენ შახტაც უნდა გქონდეს. მე არა, ჩემ მეგობარს აქვს. ვაიმე, ის შახტა არ ნახოს თუ არა, იქ დაიმონდებმა ქვეყანა. მონახეთ. რა განახოთ? შახტა არა მაქვს თქვა და რანაირა განახოთ? დებილია ცოტა ეს პოლიცია. რანაირა განახოთ შახტა არა. ჩემი სანთებელია დამიბრუნეთ. კაი. რა აგრესიული. დაჯექი. დავჯექი. კარგი რა. მამახე შეხტა. ამანახევალ თორემ მე ვნახო. ვარ კარგი წამოდა. არა მაქვს შეხტა, მიდი და ნახე. თუ კაია, მიდი და ნახე. აჰა, არ მინდა წაყოლა. აჰა, იქ მოქოლი. იმედია იმაში რჩა. იმედია იმ ადგილას არ რჩავა. იმედია. არაფერს არ ვამბობ. ხო ლამაზია. ეგ ლოგინები მიდგას. ლოგინები მიდგას. აუ, დაგეხმარებით. რა უნდა მიყოთ ახლა? უნდა დამიჭიროთ? საწამოვდი. რა დაკავებული კაცო, მე არ დამიშავები. კაი, წავა. რა დაკავებული, არაფერი არ დამიშავებია, კაცო, ავად ხო არ ხართ. თქვენ ხო არ გიჭერთ, კაცო. სად წამოვიდე, სად დაგავთ? განყოფილება იქეთაა, ძმა, ილამი ხო არ ხარ. აი. აუ, აქ კიდე რაც ხარ, ციხესიმაგრე აქვს ძმებს. აქ საით. ისე კაი. კაი, არ შეორჯობია. ჩემს უჯობია ალბათ. კაი, აქ უნდა ვიყო? საჭმელი მაქვს. არ მინდა. მოდი იყავით, კარგით. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ნახვამდის. ეს ვიდეო გთხოვთ გამომიწერეთ, დაკავებული ხართ 5 დღის განმავლობაში. აუ, 5 დღის მეგობრებო, 5 დღე მე აქ არ დავიცდი. ამის გაგრძელებას დავდებ 10 ლაიქზე. 10 ლაიქამდე უნდა იყოს 8-9 ლაიქი, 8-7 ლაიქი. და აქედან უეჭველი უნდა გავიპარო მე. აქ ასე 5 დღე არ დავრჩები. უეჭველი უნდა გავიპარო. და 10 ლაიქზე გთხოვთ აიყვანეთ ეს ვიდეო, რომ გაგრძელება დავდო. და გამომიწერეთ აუცილებლად. ზოგი ისე უყურებს, ვაფშე არც ალაიქებს დამღალა ბუტბუტებს. ჩემზე ამბობ, შეუძდელო. კარგი და მე წავედით ნახვამდის. და გამოიწერეთ იცოდეთ არც ალაიქებ და არც მასაბსკრაიბებთ. ამიტომ დამასაბსკრაიბეთ და დაალაიქეთ. 10 ლაიქზე ავიყვანოთ. ნახვამდის.